მოგესალმებით, მე ვარ იულოსან.ტკ მთავარი ადმინისტრატორი და მე დღეს ამ გაკვეთილში გასწავლით თუ როგორ უნდა მოვიპაროთ კინო და დავდოთ ჩვენ საიტზე. ეს იყო მთხოვნა, მთხოვა ერთმა ბიჭმა და ვუსრულებ მე მას თხოვნას. პირველ რიგში ჩვენ დაგვჭირდება შევიდეთ Mozilla Firefox-ში. და მაგალითად ეხლა გადავიდეთ რომელიმე საიტზე, მაგალითად MyHitG-ზე. შევდივართ MyHitG-ზე და ავირჩევთ მაგალითად რომელიმე კინოს. აი აქ ან აქედან ან ჩვეულებრივ მაგალითად ავირჩიოთ ეს. ჩამოვწევთ დაბლა. აი აქედან გავურჩევთ ორი წამი. დავაპაუზებთ და დავაწვევით ვიდეოს გარეთ და გავაყოლებთ ვიდეოს მაუსს ისე რომ ხელს არ აუშვებთ. შემდეგ აქ რომ მოვალთ უცბად შევცვლით მაუს ორით, მაუს ერთს აუშვებთ და დავაწვევით მაუს ორს. აი აქ არის აი ეს სულ სამ გრაფას ამოიტანს, ვაწვევით მესამეს და აქ არის აი ეს ლინკი მოკოპირებული, რომელსაც ჩვენ ვაკოპირებთ, კოპიროვაც მონიშნულია და ჩვენ ვაკოპირებთ, კოპიროვად. ახლა გადავდივართ ჩვენ საიტზე, ვაწვევით მასალის დამატებას. ეს არის გაკვეთილების საიტი და ეხლა უბრალოდ მე აქ მაგალითად ვიდეო გაკვეთილებს ჩავაგდებ. მაგალითად დავაწერო თომ აი მაგალითად აი ესე. აი აქ ხოლო სურათის იმას, აი ამას ლინკს. მაგალითად ვაწვევით და сохранить изображение ის ვაცრავთ, კოპიროვать ссылка на изображение. ვაწვევით აი აქ. ვსვამთ ლინკს და აი ესე. ეხლა თქვენ თუ გინდა აქ აღწერასაც დაუწერთ. ესე. შემდეგ მოდი ეხლა თავიდან გავაკეთოთ. გავაყოლოთ. ვკოპირებთ. აი ეხლა აი MyHit-იდან აქვს თვითონ აი ეს ლინკი მოყოლებული. Embedded კოდი და რადგან ეს რო ჩავსვათ ამით გახსნით, ხოლო სხვა საიტებზე <clears throat> გარდა MyHit-ის გააკეთეთ, აი ეხლა მე როგორც განახეთ, გააყოლეთ მაუსს, აი და ეს ლინკის გააკოპირებთ და ეს იქნება, ხოლო MyHit-იდან შეგიძლიათ ამ ლინკით გააკეთოთ ეს. ესე იგი, აქ ეხლა ვაწვევით, მაგალითად ვაწვევით აქ შუა HTML და ვაწვევით აი აქ შუაში ვაგდებთ ამას, ოკეი. ეხლა აი აქ როგორც გითხარით არ ჩააგდებს, რადგან ამას აქვს თავისი ლინკი მოყოლებული. აი ეს ეცდით. გავაკეთებ. აი ეს აქვს მოყოლებული და ამის ჩაგდების შემთხვევაში აი განახებთ რომ გაკეთდება ის. ეხლა განახებთ რომ ჩვეულებრივად გაკეთდება. ეცდით. აი თქვენ ხედავთ აი ამ ლინკით გაკეთდა. ხოლო სხვა საიტებიდან გარდა MyHit-ისა გააკეთეთ მონიშნავთ ესე როგორც განახეთ. მაუს ორი, ესე ამ ლინკს დააკოპირებთ და ჩააგდეთ ჩვეულებრივად HTML-ში. მე მგონი გასაგები იყო რაც გავაკეთე და რაც ვერ გაიგეთ, შემობრძანდით ჩვენ საიტზე iulesons.tk-ზე და დატოვეთ თხოვნაში. გმადლობთ ყურადღებას.